საბერძნეთში სალონიკის 50-ე საერთაშორისო კინოფესტივალი საზეიმოდ დაიხურა. ღონისძიებამ წელს 9 საუკუნოვანი ოქროს იუბილეიზე ეიმო. მოწვეულ სტუმრებს შორის მსახიობების გარდა 200-მდე რეჟისორი, პროდიუსერი და სცენარისტიც იყო. ფესტივალზე წელს 52 უცხოურენოვანი ფილმი წარმოადგინეს. ყველაზე პრესტიჟული პრიზი ალექსანდრეს ვერცხლის ქანდაკება გამარჯვებულ ფილმს „აჯამის“ გადაეცა, რომლის რეჟისორები ისრაელის წარმომადგენელი იარონ შანი და პალესტინელი სკანდერ კოპტი გახდნენ. ფილმის სიუჟეტი ქალაქ აჯამში ვითარდება, სადაც ურთიერთობა ებრაელებსა და არაბებს შორის დაძაბულია. ჟიურის სპეციალური პრიზი ვერცხლის ალექსანდრეს ქანდაკება და 25,000 евро რომანელი რეჟისორის კალინ პიტერ ნეტცერის ფილმს ღირსების მედალს ხვდა წილად. 13 ნოემბერს გახსნილი წლევანდელი ფესტივალი დევიზით ფილმი ახლა ჩატარდა. მოწვეულ სტუმრებს, ფილმის კრიტიკოსებსა და დამსწრე საზოგადოებას შორის აქტიური დებატები მიმდინარეობდა კინოს მნიშვნელობისა და საზოგადოებრივი როლის შესახებ. პირველი დღე ფრანგმა რეჟისორმა ჟან რენუირმა გახსნა. იმისთვის, რომ კინო გადავარჩინოთ, ყველაფერი თავიდან უნდა დავიწყოთ, თან თავგანწირვით. ერთკვირიანი ფესტივალი 22 ნოემბერს დაიხურა.